უსარგებლო სტატისტიკა. ერთ ცალ ვაშლში დაახლოებით 0.12 მილიგრამი რკინა. თუ გორის რაიონში ერთ წელიწადში მოკრეფილი ყველა ვაშლიდან რკინას ამოვიღებთ და ჯარჯში ჩავაბარებთ, გორის რაიონს დარჩება 41 ლარი და 47 თეთრი. საშუალო მონაცემების პერსონალური კომპიუტერი ღირს 1180 ლარი. დინამო არენა საქართველოს დროშიან სექტორის ყოველ სკამზე თითო კომპიუტერის დასამონტაჟებლად 3,594,980 ლარია საჭირო. ზრდასრული გიურზას საშუალო სიგრძე 1.5 მეტრია. 275,323.3 გიურზა იქნება საჭირო თბილისიდან ბათუმამდე, წალკა ახალქალაქის გზით გიურზების ცოცხალი ჯაჭვის გასაკეთებლად. დაიმახსოვრეთ, რა იცით რაში გამოგადგებათ.